მე მივმართავ საქართველოს გენერალურ პროკურორს გიორგი გვარაკიძეს. ბატონო გიორგი, ეს არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი. ზღაპრების წიგნი არ გეგონოთ. და თქვენ ვალდებული ხართ, რომ კანონზე მაღლა არ დადგეთ და იმოქმედოთ სწორედ ამ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით. თქვენ ბრალი გაქვთ წაყენებული ნაწამები ახალგაზრდისთვის და ძალიან კარგად იცით, რომ მას არანაირი წინააღმდეგობა პოლიციისთვის არ გაუწევია. შესაბამისად, პირველ რიგში მოვითხოვთ, რომ ეს ბრალი მოუხსნათ მას. და მეორე, თქვენ დააკავეთ საქართველოს მოქალაქეებისთვის თვალში ნაცრის შესაყენად მხოლოდ 6 მოძალადე პოლიციელი, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგი მხედველობა გვაქვს და ძალიან კარგად ვნახეთ კადრები, რომელმაც საბედნიეროდ მზის შუქი იხილა და იმ კადრებში 6-ზე ბევრად მეტი პოლიციელი ჩანს. ყველა პოლიციელი, ყველა მოძალადე, ყველა დამნაშავე უნდა იქნეს მიცემული სისხლის სამართლის წესით პასუხისმგებლობაში და მათ უნდა მიესადაგოთ არა ის მსუბუქი მუხლი, რომელიც თქვენ გამოიყენეთ, არამედ გადააკვალიფიციროთ უნდა და იმ მუხლით უნდა გასამართლდნენ, რომელიც მართლაც ესადაგებათ და ბევრად მძიმე დანაშაული აქვთ მათ ჩადენილი. მათ როგორც მოხელეებმა, პოლიციელებმა ჯგუფურად იძალადეს საქართველოს მოქალაქეებზე და შესაბამისად ეს წამება უნდა შეფასდეს და დაკვალიფიცირდეს შესაბამისად. ამიტომ მოვითხოვთ საქართველოს მოქალაქეები, დიახ, მე დარწმუნებული ვარ, რომ მართალია მე ვლაპარაკობ აქ მხოლოდ, მაგრამ ყველა საქართველოს მოქალაქე იქნება ამაზე თანახმა, რომ თქვენ იმოქმედოთ სწორედ ამ სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით. ახლა კი ასევე მინდა მივმართო საქართველოს მოქალაქეებს, ქალებს და დედებს განსაკუთრებით, იმიტომ რომ მეც დედა ვარ და ახლა არ ვგრძნობ თავს დაცულად ნამდვილად, ისევე როგორც სხვები, იმიტომ რომ ჩვენ გვეშინია ქუჩაში გავუშვათ სახლიდან, როდესაც გადის მეუღლე ან ჩემი შვილი, ესე იგი მე არ ვარ არაფრისგან დაზღვეული. დიახ, ეს მე დიდი ხანია ვიცოდი პირადად, მაგრამ გუშინდელი კადრები კიდევ უფრო მეტად მეტყველებს იმაზე, თუ როგორ სასტიკ რეალობაში ვცხოვრობ. დარწმუნებული ვარ, არც ერთ დედას არ უნდა, რომ თავისი შვილი იხილოს ასეთ მდგომარეობაში, რომ პოლიციელებმა, რომლის იმედიც უნდა გვქონდეს ჩვენ, აწამონ ჩვენი ოჯახის წევრები. ამიტომაც ხმა უნდა ამოვიღოთ, არ დავხუჭოთ თვალი ამ უსამართლობაზე. გამოხატეთ პროტესტი ყველგან, სახლში, გარეთ, პოლიციელების ოჯახის წევრებო, თუ ხართ აქ შემორჩენილები ღირსეული პოლიციელების ოჯახის წევრები, თქვენც იმოქმედეთ, პოლიციელების ცოლებო, პოლიციელების დედებო, რომლებმაც ისინი გააჩინეთ, გაზარდეთ, რომლებმაც მათ შვილები გაუჩინეთ, გინდათ რომ ისინი ასეთი მოძალადეები იყვნენ? ასეთი სისასტიკისთვის გააჩინეთ თქვენ ისინი? ქალებო, სახლში მიხედეთ თქვენს შვილებს, მამებს, დეებს თუ ძმებს, იმ ადამიანებს, რომლებიც პოლიციაში მუშაობენ და ამ სისასტიკეზე თვალი არ დახუჭოთ. აუცილებლად გავიმარჯვებთ და აუცილებლად სამართალი იზეიმებს, იმიტომ რომ სამართალი ურმით დადის, მაგრამ ნელა, მაგრამ აუცილებლად მოვა და არც ერთი პოლიციელი, არც ერთი დამნაშავე არ დარჩება დაურჩენი, დარწმუნებული ვარ.